სხვა დღემშვიდობის შემოვით. თბილებო, ტკბილებო, გემრიელებო, კარგო ადამიანებო. მოგესალმებით ისევ ჩემი ადგილიდან, ჩემი სახლიდან, უცვლელი ადგილიდან. იქით უნდა დამშვიდარიყავ, მაგრამ არა, აქ გავიკვეხები ხოლმე. მადლობა ყველა კომენტარის ავტორს. მადლობა სითბოსთვის, სიყვარულისთვის და განსაკუთრებით თეორიებს დიდი მადლობა, იმიტომ რომ არ ვიცი იმ პატარა ქალაქში ისეთი საოცარი სიყვარული მივიღე. აქ რომ ჩამოვედი და გავიარე გამოვიარე, ჩვეულებრივი ვარ, როგორცაც ვამბობ ხოლმე, არავინ არ მიცნობს თითქმის და ძალიან ისე თითქოს მოიწყინე, მივეჩვიე. ქვენ ვიხართ? არ გამოგრჩათ რუჯი? ესა ჩემო სიხარულო, საჭის რუჯია. მარჯვენა ხელი აქვს გადაშავებული, გადაშავრკინებული სახეც, ცოტა ვენახშიც გავიარ გამოვიარე, უყურებ რა თქმა უნდა. არანაირი რუჯი არ მაქვს გოგოება, ეს არის ადი წამოდის ამბავი. მინდა გითხრათ, რომ ძალიან ვერიდები რუჯს. იმდენად ვერიდები, რომ მზის დამცავის გარეშე არსად არ გავდივარ და რაიმე ქუდი რომ მიხდებოდეს, აუცილებლად თავს დავიმხობდი, იმიტომ რომ ეხლაც კი ჭოფლები ლაქებივით ამომდის და მზარავს არ მომწონს. რუჯი ჩემთვის ყველა ნაუჩს ხას უსვავს და ცოტა კანს აშრობს და აბერებს. ხო და ტანზე ისეთი თეთრი ვარ, გიგოდება სხვისი თავი მაქვს აბსოლუტურად. იმის დამსახურებაა, რომ ძალიან ადრე მიწევს ალიანზე გავარდნა, მე გამოვარდნა მზის შუაგულ სიცხეში და ნუ ასე მოვიდა რა თავისით. რამოდენიმე კომენტარი დაიწერა ასეთი, რომ შენ თუ თბილისში უნდა იყო და არ მაინტერესებს მე თქვენი აზრი. როგორც ყველაფერი არ იჭება, ისე ყველაფერი არ იქმება, იმიტომ რომ ეს სხვისი ცხოვრება ჩემშვილის, რომელსაც დამწვარი თითქმის უკუთხელია. ჩემშვილზე მნიშვნელოვანი დედამიწის ზურგზე არავინ არ არის. თქვენ ხართ ჩემი მეგობრები. მე ჩემ მეგობრებისთვის არ ამეხსნია რათა ვაკეთებ ასე. მე რომ თქვი რომ ასე კეთდებოდა, ასე გავაკეთე. მაგრამ იმაში გეთანხმებით, რომ შორიდან ძალიან ცუდი ტონია. როგორ დედამ უნდა იცხოვროს რამოდენიმე დღე თბილისში და შენ თუ თბილისში ხარ, შენ შვილს რატო უშვებ? საჭირო. ასე გამოვიდა. იმდენი რამე მოხდა და იმდენი მიეწყო და იმდენი რამის მეშინია მე, რომ ასე გამოვიდა. ასე საჭირო ამ ეტაპზე და ყველა ეტაპზე, მე მგონი, დარჩენილს. ის რომ გარემოს, რომელსაც, რომელიც არაჯანსაღია, გარემო შენი შვილი, ვფიქრობ, რომ ნორმალია. მე ასე ვფიქრობ. რა თქმა უნდა, ეს ჩემთვის ძალიან დიდი დატვირთვაა. რა თქმა უნდა, ეს ჩემთვის უფრო მეტი წვალებაა. ორ სახლში ვუზრუნველყო ქალური ამბები. ორ სახლში გავიწელო, სადაც რამოდენიმე კილომეტრია შუაში, თან გუმბურის გზა დაკეტილია და მიწევ შემოვლით გზები წასვლას დაახლოებით 2:30-ზე მეტი მჭირდება ხოლმე რომ ჩავიდე. მაგრამ იმისთვის, რისთვისაც ეს კეთდება და იმისთვის, რისთვისაც ეს გადავწყვიტეთ, მე და ჩემო უფროსმა შვილმა, ეს არაფერად არ მიყირს და გავიგვანძები ჰაერში. მაგრამ იმაზე პასუხი, თუ რატო გავაკეთეთ ასე კონკრეტულად, ნუ მომთხოვთ. ასე იყო საჭირო. ჩემთვის არა, ნიკოლასთვის. ხო,
მაგრამ რა ხარ ნიკოლა? ნიკოლა და მას არ აქვს თავისი YouTube არხი. ვერ მოგიყვებათ რატომ მოხდა ეს და მე არ მაქვს უფლება რომ დავდგე აქ და მოყვე ჩემს ოჯახის წევრებს რაღაცაები. არ მიწყილოთ. ვინ რას ფიქრობს? მე ნიკოლოზის მამასაც არ შევთანხმები ვარ. Ну, в любом случае, ჩვენ კონტაქტიც არ გვაქვს. Რომ ეკითხა, ვეტყოდი. ასე რომ დიდი გოგო ვარ. ფიქრობ, მე ასე მგონია, რომ სწორი გადაწყვეტილება მივიღე და თქვენც დამიდექით გვერდში, რომ ვირბინოთ თელავი წნორი. წნორი არა. თბილისი. ხო, არ ვიცი ეს ცოტა კუჩი ხელის ჩაყოფას გავს, არ მეყვარს ხოლმე მე. მე რაც ჩემს ოჯახს და ჩემს შვილებს ეხება, ცოტა არ მეყვარს ხოლმე მაგაზე ლაპარაკი, რაც მე მეხება ბაჟაურსტო. ხვალ მიდივარ სამსახურში. გადაჭრეული ვარ, მაგრამ უკვე მინდა ხოლმე დილით ნიკოლის გავაცილებ თელავის გზად. ჩავსვალ ტაქსში, გადავხდი და გამოვბრუნდები და წავალ სამსახურში. და დაიწყო ჩვეულებრივი კვირა და იქამდე ბრეცხავ, მოკლიჯე თეთრეული, ხეხავ. ხო და ეხა ცოტა სული გამიწვრა და დავიჭერდი. თქვენ ვიცით რომ სუნამოები ჩემი სისუსტეა. გიჟდები. არა, იქამდე უნდა გაჩვენოთ სანამ სუნამოებზე. ლაპარაკით იმედი არა ვაკრიტიკებ მას. და იგი შეცვლა. და კიდევ უნდა გაჩვენოთ როგორმაც. ეს ახო კარგად გამოვიყურებია. გაცინოთ. რომელიც ერთი რვა ზომით ფიგი მაქვს და თან დაანუხდება ამ ლუქს. ამ ლუქსაც მოშ დავიხვანე დიზაინერები. ეს მაისურია. ორი მაიკით დავდივარ, ორი მაიკითაც კარიესისგან. არ დაიწყოთ ახლა. რა თუ ჩვენ არაფერი არ მიჩანს. მაიკა. მაისური. მაისურიდან მაისური. ხო, ხა, სახს ვერ დავალებს. ტრიპერანგი და შავი შარვარი თუ მოირგე. როგორც გავედი და შემოვედი, ჩავთვალე დრო აღარ უნდა დამიკარგე, ისედაც როიბანავებ და დაიტენიანებ სახეს და ტანს და გადიხარ გარეთ. ისეთ შემოდიხარ, რომ აღარ ვარგიხარ, შესაბამისად მნიშვნელობა არ ქონდა რა ეცნობოდა და რა. ხო, და მე ცოტას დავისვენებ. და დავეწყე ჩემი სუნამოების დასარჩვა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ჩემი სიგუინის ამბავი. და რაღაცეებს ძალიან უკან ვარ. და მე ვფიქრობდი, რომ შანელის პომადა მაჩუკა 5-6 წლის წინ ჩემ მეგობარმა და სამიერნა სვა თუ 4 ჯერ წითელია. მეტი პომადა არ მაქვს. ხოდა ერთადერთი ჩემი აქსესუარი საყურესაც არ ხმარო, ბეჭედსაც არ ხმარო, ჩემი ცხიმებით ვერ შეერადაგული. მეტი არაფერი მჭირდება და ჩემი აქსესუარი არის უნამ, რომელიც გარეშეც რა ვიცი, არ ვიცი. და ძალიან მიყვარს. ხოდა გადმოვალა ხა და დავიწყე ძებნა. ვერ არა იყო დიდად ნოტებს უფრო უყურებდი რას შეიძლება. ეს გუშინ რაც ავარჩი არის ნირმალა მოლინარდი. რა ვიცით? კედარი, აი თითქოს რო როგორც თავს მოხდი, მოდის სუნი რომ ტყეში გავხვედი სადღაც. ყვავილები და ცოტა ციტრუსი. და ძალიან მეგემრიელება. ოდნავ სუნი აქვს. და საკმაოდ ნორმალურ ფასიანია, როგორც მოგწონდა. ხო, ეს არის კილიანის ლავ. მე არ ვიცი, გუშინ მივისხურე უკვე ბიბანავე.
ხალხის ეს ტესტერები ძალიან მიყვარს, ერთ ერთი იმდენად ნიშს უნდა მოებია და ლიმიტირებული გამოშვება, რომ ასეთიც 30 ლარი ღირს და შესაბამისად ძალიან მაგალია. Memo იტალიური ტყავი. ამ სუნამოს ასე ქვია. მართლა ძირფას ტყავს რო უსუნებ. შეიყნოსაო. რაღაც ზამთრის არის. რაღაც ისეთი ოკაცია. გავუკევით სუნამოს მოყვარულები. Tom Ford-ი, ვანილი, ტაბაკო. ნორ, მაგრამ Tom Ford-ი ჩემი სუნამო არ არის. ამუაჟი პორტროიაკი. აი არ ვიცი. შეიძლება ასეთ სუნზე გაყვა ადამიანს. მიყვე სახლის კარამთ. თუ კარიცხვეში არ მოხვდა. ძალიან გემრიელია. დიზინა ტერენზი. მარა ვერ გითხოვ. ისწავი გითხე კარგად. ტიზინა ტერენს დანიშნ იმდენ ჩახართული ასოებით არის, რომ ესეც სუნამოა. ვერაფერს ვერ მიამს გავსებ და თავისი არა. სულ თვითონ არის. სერჯი ლატრენს ალბათ ასე იკითხება, ჩერგუი. ან ჩერგაი. ყვავილებია, ოღონდ ძალიან ძალიან ძაფრი არომატით. სერჯი იქნება, ლატენსი იქნება. იმუშავე ერთი ორცელ მომეცი, რომელიც მომეწონა და წარმოგიდგენთ ისეთი გადახრები მაქვს, რომ ბავშვს არ დაბუთმე. ტაბაკო რაღაცა აქ უკვე კალმით არის ნაწერი და თამბაქოს სუნი ვანილთან ერთად მიყვარს ეს სამთარში. კარგად ჩდება კანზე. ტანს რომ დავიტენიანებ, ამ ადგილის დატენიანება ვიცი ორჯერ სამჯერ, იმიტომ რომ ვიხეხები. მაშალკას არის ქართულად რა ქვია, ტანსახეხი ალბათ. მაქვს ესეთი ხელი, შეგრძნობ ჩავდებ საპონს, ანუ მინდა ეს ვისო ხოლმე საპონი გაიძლევა, ერთი საპონი შეიძლება რომ ერთ დაბანოს დაჭერდეს, ადამიანს მე მჭერდება. დუშგელებს აღარ ხმობ, იმიტომ რომ კოლოსალური თანხა ჭდებოდა ჩემ ბალაობა. და ამ არიმღერორა თან ყურადღებით უსმენს გარეთ რაღაცას ყიდია. და ამ დატენიანებულ ისერზე და გულისპირზე, ანუ ამ ადგილებში არ უნდა დაისხავ და მე მაინც ასე გავასხავ ხოლმე და გავირბენ ხოლმე და ძალიან დიდხანს მიყვება და ზოგადად მე ცოტა უგუმართად ვისხავ სუნამოს, მიყვარს ამ ადგილებში რომ მე მომდიოდეს და ისეთ ადგილებში თმებში მაგალითად ვიჟანთავ ახალ დაბანილ თავზე რომ დავისხავ ხოლმე აი ამ ადგილებში და თავს რომ მოაბრუნებ შენი სუნამოს სუნი შენ მოგდის. უსახელოა. არ ვიცი. იმდენად ძაფრია ის, როგორც სუნზე დაჭდება, ვერ გეტყვით. კარგია, მაგრამ ვიდია, არ ვიცი. აი გიკითხება კალმით ნაწერებია და ან გითხო, არ ვიცი. ორი ვარიანტი ხო არა. ესეც უსახელოა, მაგრამ როგორ შეიძლება თქვა ციტრუსის სუნი. ვანილის და რაღაც ყვავილის. ესეც ტიზინა იგივე ანდრომედა. აჰარა პოტიშ. ეს ანდრომედა და ეს პორპორა. სხვადასხვა, მაგრამ ტონალობაში ერთი იყო.
ეს იგივეა. არა. სერჯი ლატენსის ლა ფილა დე ბერლინო. მე გეტყვით ვისი სონია, მაგრამ იცით როგორი სონია? სიტყვებს და ბედნიერებას რა ასხევებს? და კიდე რაღაცა გეძახის დამოკიდებულებას რო იწოვს რაღაც რაღაც რაღაცნაირი სონია. ეს ძალიან მომეწონა. წააგავს, მაგრამ ის საუკეთესო. Little Sunny სამზე ახატია. უკვე ვერ არ გვწნობ, მაგრამ ციტრუსი მოვიდა. ორიანა. ყვავილები და ვანილი. ვანილი ჩემთვის და დარჩენი არის და ტყის ნოტები ყველაზე ისეთი სუნამურა რაც ჩემ კანში კარგად ჩდება. ცალკე ვანილი მაგალითად რომელი სუნამო? დამოწყა ორი ცალი მქონდა მხოლოდ ვანილის და ძალიან იკარგება. ჩემს განზე ძალიან იკარგება. ეს არის რეპლიკა. მარჯიელა. ესეც ნარკოტიკული სუნამოა. ანუ შეიყნოსა კიდე რო გინდა და კიდე რო გინდა. Forest Lungs The New C Nolian O O ბალახები ხე რაღაც ნოტები იმდენ საინტერესო წერია და იმდენად ბევრი ძალიან ბევრი სუნამო გავიარე აქ ვიჯექი და სერჩავდი შემცველობებს და აი კიდევ ამ სერგისია რაღაცა ნოირი. ო ძალიან კარგია სერჯ ლატენს და თარა ნოირ. მე საოცრება. არ ვიცი, თქვენ თუ დაინახავთ, აი ესეთია. გემრიელი, ანუ გამოვიდა რომ ეს ორი სუნამო და კიდევ კილიანის ეს ლავ ცოტათ გავხდი და ანუ ორივე სერჯი ლატენსია ეს სუნამოები რომელზეც ზედმეტად რომ მოგწონს ზედმეტი როა ხარჯოვ არ ვიცი ხო რენესანსი ხარჯოვ რენესანსი ესე ქვია ესეც საუკეთესოთა შორის საუკეთესოა ამ მოაში. ეს ძალიან ძალიან სუნამოა. შესაბამისად სუნიც ისეთი აქვს საოცარი. ესეც ჩემს რჩეულებში, რჩეულთაგან რჩეულებში ტომ ფორდის კოფი როუზი. ას ციტრუსური ვარდისონი აქვს. ცდილიან ხუჩხუჩა დიდი ვარდები როა, ხო იცით? ფუტკრები რო ესევია. ყველაზე სუნიანი. და ყველაზე დიდი ყინულებიანი ნაყინიანი ყავის. სხვათა შორის, ტომ ფორდს ჩემთვის არასდროს ბედნიერება არ მოუტანია. და ხეთი და ბერჩეულებში. ზედმეტად რჩეულებში.
მალინა პლუს რაღაცა. შეუძლებელია ამის აღქმა, მაგრამ თქვენ გაჩვენებთ. ეს უნდა მოა. ხო, იქ მძაფრია ძალიან. ესე ძალიან ბედნიერებაა. მალინის ძლინგიმრილ ტოტის უნდა აქვს. ვანილიანი კრამით რომ არის. ჩაულობში გადმოვიდეს. ჯო მალონე. თამბაქო. კილიანი. არცი. კილიანი და კრიკე ჩემთვის რაღაცა ისე სხვა სამყაროა. აქ ნოტებს ვერ იკვეთ, ვერ წაიკითხე. შეუძლებელია. ესეც ამოაჟია. და შეიძლება გამოშტორდა. ძალიან გემრიელი სონამარბია. შანსი შანელის. ნუ. არეკარგება. რეპლიკა, ესეც. ხო, კონტა ერთი კიდე. ყველაფერი. ნიუ-ნიუ-კი. დელინა. ვეღარ აღვიქვა. თუ რაიმე ძაფრი, ძაფი ალალის ვეღარ აღვიქვა. Noir Extreme Tom Ford. მაგრამ Tom Ford-ის coffee roast-მა ვეხმარდი დიდ მოცულობას. აუცილებლად. Naxos. ვეღარ ვეგებ. ავისფერი ირისი. და მწორი შეკრისუნი აქვს, რომ მართლა და ამოაჟია მე რომელიც მე მომეწონა. მოკლედ. ალბათ ოსანთან ბედნიერება მოუწევა წინ. ეს უნდა მოვიცი გაჩვენეთ თუ არა, ესეც ნიშს უნდა მოა. დაბადების დღეზე მაჩუკა ჩემო მეგობარმა, რომელმაც ესენი მაჩუკა, მას აქვს მაღაზია კოსმეტიკის, ინტერნეტ და ონლაინ, თუ ინტერნეტ, როგორ ვთქვი, ონლაინ მაღაზია. და მონტაბაკო არის არმონდო ჯეინის. და ხო, ხო გეჭორავეთ. კითხვა არ ვიცი, უნდა მოარვიც, დასხმავით სამაგიეროდ. ჩაცმავ მე არ ვიცი, პამადის წასმა მე არ ვიცი, თვალების შეღება მე არ ვიცი, სამაგიეროდ. ცოცხი ვიცი იდეალურად. პოლის ჯოხი ყველანაირი სახმარება ვიცი. აუცილებლად ვუტურტურებ რობოტს პილასოს, რომელიც თვითონ მოაპილასოსებს და მოწმენს. ოღონდ გათხლა უნდა იყოს მოლის პეტრსაც და უნდა გავიფუჭდეს. როცა გამოვისუნთქო ხალხო, სული გამძრო კალოშებით. მე თქვენ ძალიან მოყვარხართ. მაბედნიერებთ. გაგიზიარეთ. მოგიფერეთ. და ყველანი ვიყოთ ძალიან კარგად და ყველა იმ ჩვენი მიზნისთვის, ამბიციისთვის, რომელიც ჯანმრთელია, იმ ამბისთვის ვიაროთ გემრიელად. და ეხა ძალიან ბევრი სურვილი დამიკროვდა, რომ ჩამოვწერო, ეგეც არ მინდა, იმდენი სურვილი მაქვს. ადრე ხო ცოტა მქონდა ხოლმე. ვერ ვიტან აი ამას. და აი ამას. ამიტომ ბოტოქსიც მინდა. აქ. წვეთები, იმიტომ რომ
აი ეს ასე არ ჩაიჩუტკნოს. რატო? იმიტომ რომ ჩატყდება. ესენი კარგ მდგომარეობაში მაქვს, შუბლი იდეალურად მაქვს, მაგრამ აი ეს და ის არ მომწონს. დაახლოებით 3-4 თვე რომ ჭირდება იმისთვის, რომ სტარტაპი ავიღო ჩემი ცხოვრების მნიშვნელოვანი. Hey, hello. Hey, Coco. Coco. Hey. გაჩერდი. მოკლედ მაგდენი ჭირდება, რომ ჩემი ოცნებების რაღაცა რეალურად მივიდე. ამჭირდება ძალიან დიდი სესხე შესაბამისად. მაგისტრის ჭირდება, რომ წვილი ასე თუ ის. Molly. Ორი. ცოტა, ცოტა. მიუძღო. მიგასა დათასთვის დედა უნდა მეყო უშეცდომა, რომელიც აკროა იქ უნდა ვიყო თან. და იქ თუ ვარ, აქაც უნდა ვიყო. ძალიან მინდა რომ სკოლაში კარგად მოეწყოს. თავის ფრენბურთში დარწმუნებული ვარ. ძალიან წარმატებული იქნება მისთვის პატარა ქალაქში. მარგალიტი და ბრილიანტი ყოველთვის უკეთ ჩანს. სადაც ისეთი ჯანსაღი და ჯანმრთელი გარემოა. აქ ნიკოლოზი ცოტა იჩრდილებოდა და რასაც აპროტესტებდა და ნერვიულობით გამოხატავდა. ამიტომ მირჩევნია რომ ჩანაშვილი არ ინერვიულოს. სკოლის დირექტორ გავიცანი, სასწავლო ნაწილს გავიცანი ნიკოლოზის კლასის ხელმძღვანელია. უთბილესი, უთკბილესი ქალბატონები არიან. ეხა შემდეგ ჩასვლაზე უკვე ქართული მათემატიკა და ინგლისურ შავიყვან. ხოთა იარო დამცინა ერთმა გოგომ ჩვენმა. Molly, help me, Shli. Molly. აი ხავ შენ ცოცასწორები რომ მოიმარაგეო. გრამობით უნდა ჭამო, ტონობით ჭამე დღეს თქვენ არ დარდოთ. ესენი უბრალოდ ვიყიდეს ამომავლოდ. ჯერჯერობით ვერ ვახერხებ. თუმცა სამზარეულოს ასწორი და ზოგადად ასწორი ძალიან მნიშვნელოვანია, როცა რამის ვაცხობ ან ვაკეთებ, ყოველთვის მჭირდებოდა ხოლმე და ისე ვზომავდი რა. ორი თითის დადება და 30 გრამია ერთის უფრის კოზი და გლეხურათა. ხო და ხა 14 წლარაც რო ქალაქელი გაიჯიტები და სასწორზე შემოაგდებ შენ ქურს და კარაქს რა, ვერა ვერ გავიგე. აუცილებლად ხორცი უნდა ავიწონო, მაგრამ 10 კილო მინუს 10 კილო მჭირდება, ეგ ფაქტია და მაგისთვის ჩემ თავს ახლა ამზადებ. ხოლ დილთა ვიცი როგორ გამომივა, მაგრამ ცოტა მაინც უნდა გავაკეთო. დილთა რა უნდა ავდგე, მოლიკოს საბელით წავეყვანო. იმედია ფეხს კიდევ არ მომატეხს. გავასეირნო გარეთ, რომ გადავარჩინო ეზოს რეცხვასაც შემეშვა და ეზოში გადაიჩვიოს მოსაქმებას. რამოდენიმე კილომეტრი ალბათ 2-3-ს მოვასწრებ. მე მოუბრუნდა სახლში, გადავიღო და მე დავიწყო სამსახურისთვის გამზადება. ანუ კარგი გრაფიკი მაქვს და შესაბამისად მოვასწრებ. ხო, არ ვიცი ნიკოლოზი უნდა ამას ქნებარ, ნუ 9:00 საათი მაინც გავა. და საღამოსაც იგივე. ციგლის წინ რომ გავაკეთო. და ამას მოვუკლო. კაი და მე ამბავს დავიჭერ. 29 წუთი და 10 წამი. რატო გასდის ჩემ ჯექას და მოდახვალიცით? ჰა? აა, გამახსენდა. რა გაქო ფილერი ენტუჩები გაქო და ვეღარ უჭერო და ვეღარ ლაპარაკობა. ჩაგიხმათ თავი, მე თუ ფილერი მაგ და მე თუ ის მაგ. აა, ეს ნაოჭები ვისია? ყველას აქვს თავისი დადებითობა. სიამოვნება. ბედნიერება.
მაგრამ როცა 21 საუკუნეა გარეთ ფანჯრებს გარეთ როცა ხელი მეგუწყდება ყველაფერზე მარტივად ძალიან არ უნდა და სილიკონდე და იხვის ტუჩებით და სახით არ უნდა იარო გაყინული ზერით მაგრამ არც ვფიქრობ რომ ერთ ასე არ უნდა იაროს ხალხი ბიორევიტალიზაცია ძალიან ძვირი ჩდება თუმცა ძალიან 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 კარგია მაგრამ მე ვერ ჰიალურონის მაგივრად დავსვენებშვიდებ რომ იგივე წყალია და ყლურწავ და ყლურწავ ბლურჩავ იცით თქვენ ეგ სიტყვა წავედი ხალხო მე ხა მოპილოსოსება და მოწმენდა მინდა და თეთრეული მაყრია თავზე უნდა გავრეცხო მე საღამოს გვიანი და დავაუთავო დღეს გავემზადო მაქსიმალურად რომ ახალ კვირას შევუდგე თქვენ გისურვებთ ყველაფერს საუკეთესოს კიდევ და კიდევ განუმეორდები კოცნით გეფერებით მიყვარხართ და კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვამ რომ თუ კი რაიმე შეგრძნებები მაქვს ამაღლებულ დონეზე და სადმე ვიგრძნობ რომ მე ვიღაცაზე რაღაცით მეტი ვარ მხოლოდ თქვენით შემიძლია მე ვიყო ასეთი და ამაზე კომენტარები წერება რომ შენ ხარ ასეთი ვარ ხალხო მე ძალიან ჩაობრებელი ვარ ზუსტად თქვენაირი ვარ ან თქვენზე უარესი ან თქვენზე ოდნავ უკეთესი ანუ არსად არ წავა არა ყველა ადამიანი ერთნაირია გაჩნია როგორ მისცემს თავის ცხოვრებას ჩამოყალიბებას როგორ ჩამოყალიბდება მის ცხოვრება და რა სურვილები აქვს და რა უნდა რომ იყოს წინ რა უნდა რომ ჰქონდეს ხო და მე რაც მაქვს თქვენთან ერთად მაქვს და ძალიან მიხარიხართ გეფერებით კოცნით ხოლმე პირობას ყოველდღემო რამე გავაკეთოთ ნელ-ნელა დავიწყოთ ესეთი სალათების მოგონება რაც იქნება უგემური შევიწევთ ცოტას იქნება ბოსტნეული გაგუბერავს და მე ვარ დღეს გამოგვეწევთ 200 გრამით ნაკლებები ხა გაიჩნევა დღეს ხაჭოპური გამოვაცხა და დავსკრით მე და ჩემი შვილი ასე იწყება ჩემი დიეტისთვის მზადება